Როდის დაიწყო საქართველოს თავდასხმის გეგმის მომზადება კრემლში, რა სტატიები იბეჭდებოდა რუსულ პრესაში და როგორ აფასებს რუსეთის დღევანდელ მდგომარეობას შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი. მნიშვნელოვან საკითხთან დაკავშირებით მე რუსი ლიდერებისგან ვერანაირი პასუხი ვერ მოვისმინე. ახლა ცივი ომი ჯერ არ დაწყებულა, თუმცა ბევრი კითხვა ისმება და ამ კითხვის პასუხი უნდა გაეძლოს. დაღუპული და ათობით დაზარალებული ოჯახი აჭარაში სტიქიური უბედურების შედეგებს ებრძვიან. ჩამოვალა კედლები კლავს. დაიმტრაჟა დახელი. Петрушья курьерит схрасадзе, Диана Джоджуастан, Дмитрий Обладзестан, Дазаалу, Думашултан, Эштат. Дамам Денуэрти Сатис, Гамалубаши курьерит, Гундедрис Мтавари, Тамабиса, Дамовля, Небишеса, Кепсарамом, Шуйдобиса. საქართველოს კალათბურთელთა ნაკრებმა გადამწყვეტი შეხვედრა წააგო, თუმცა ჩვენი გუნდი ადივიზიონში გასვლის შანსს ინარჩუნებს. კრემლის გეგმები რუსულ პრესაში 4 წლის წინანდელი სტატიები, რომელშიც საქართველოს თავდასხმისა და ქვეყნის დანაწევრების შესახებ აქტიურად იწერებოდა. ამისი მაგალითი გაზეთი ზავტრა, რომელიც თავისი ანტიქართული განწყობით ცნობილია და ხშირად აქვეყნებს კრემლის მთავარ გზავნილებს. ასე იყო 2004 წლის აგვისტოშიც. მაშინდელ ნომერში კონკრეტულად იყო გაწერილი რუსეთის ნაციონალური ინტერესები, რომლებიც ძირითადად საქართველოს დაშლას ითვალისწინებდა. გაზეთის მთავარი რედაქტორი პარტიული კუთვნილებით კომუნისტია, დღევანდელი მდგომარეობით კი რუსულ უშიშროებასთან დამეგობრებული ჟურნალისტი. შესაბამისად, ანტიქართული სტატიებიც მის გაზეთში ყოველთვის პირველ გვერდს იკავებდა. რუსული პრესის პროგნოზებზე მოსკოვიდან თამარ ნუცუბიძე საუბრობს. ალექსანდრე პროხაროვის გაზეთის რედაქცია მოსკოვის ცენტრში ერთ-ერთი საცხოვრებელი სახლის პირველ სართულზე მდებარეობს. ჩვენთვის უცნობი დარჩა, თუ სად იბეჭდება გაზეთი, რედაქციას არც არქივი აქვს, თუმცა ზავტრას ყველა ნომერი ინტერნეტში ინახება. ეს გაზეთ ზავტრას 2004 წლის 11 აგვისტოს ნომერია. საქართველოში აგვისტოს მოვლენებამდე ზუსტად 4 წლით ადრე გამოცემის მთავარი რედაქტორი, კაკებესთან დაახლოებული ალექსანდრე პარხანოვი მკითხველს პირველად უყვება ანტიქართული პოლიტიკის რუსულ გეგმას. რუსეთის ნაციონალური ინტერესები იმაში მდგომარეობს, რომ საქართველო იყოს დანაწევრებული, სუსტი ქვეყანა, რომელიც ვერ შეძლებს ანტირუსული პოლიტიკის წარმართვას. უკლებლივ ყველა აფხაზმა და სამხრეთ ოსეთის მკვიდრმა უნდა მიიღოს რუსეთის მოქალაქეობა და მხოლოდ ამის შემდეგ საქართველოს პესრაზმის მიერ რუსეთის ნებისმიერი მოქალაქის მკვლელობა ომის გამოცხადების ტოლფასი გახდება და ფოჩიც რუსეთის წყალქვეშა ნავი გამოჩნდება. ნებისმიერ დიპლომატიურ შეხვედრაზე გონება დაკარგულ ქართულ სეპარატისტულ ხელისუფლებას წარუდგინოთ საქართველოს ნებაყოფლობითი შესვლა ერთხელ და სამუდამოდ რუსეთის შემადგენლობაში. პრეხანოვი, რომ ლუბლიანკას კულვარებში ყოველთვის სასურველი სტუმარი იყო, ამაზე რუსულ მედიაში ხშირად საუბრობდნენ. თბილისში დაბადებული ჟურნალისტი რუსულ კაგებეს ჯერ კიდევ რუსეთ-ავღანეთის ომის დროს დაუახლოვდა. რედაქტორის თბილისური წარსულის მიუხედავად, მის რედაქციაში ქართველი ჟურნალისტების შეშობაზე მაინც ბევრი იყო ყმანეს. Пришло какое-то грузинское телевидение снимать нашу газету. Говорят, что вы их очень хорошо знаете. Редакциящи сара циритадат антикартули статия бийцареба курьери Прахановис са телефону небартвис шемдек шеушес. Отхи цилис цинандели номери агар арсебос амбоберо машин тиражи срулат гаиқида. Амотахши ацнобс редактори танамшомлебс кремлис мтавар гзавнилебс. 2004 цилис скандалур статиазе завтрас танамшомлебс дгэс саубари арсурт. Самагиород коммунист Прахановис профессионализмзе титханси саубрес мисма партиелебма. Николай Харитинови да Геннадий ზუგანოვი უარყოფენ, რომ რუსეთს 4 წლის წინ საქართველოს წინააღმდეგ რაიმე გეგმა ჰქონოდა. ისინი მოვლენების დამთხოვას პრახანოვის ჯადოსნურ კალამს უკავშირებენ. Он опытный человек, талантливый писатель и обладает красивым пером. Он имеет право фантазировать, но если его фантазии совпали, значит можно поздравить Проханова. Я думаю, что в своих раздумьях он предполагал, что-то произойдет. Но ко всему этому подтолкнуло грузинское руководство, к сожалению. Я могу это констатировать, потому что давно я в политике, давно я наблюдаю. Путинის პრეზიდენტობის დროინდელ ანტიქართულ გეგმას დუმაში დღეს ყველა უარყოფდა. მეტიც მართველი გუნდის წევრები პრახანოვის დასაცავად საქართველოს ისევ შეურაცხმყოფელ განცხადებებს აკეთებდნენ. Если бы не было России, не было бы Грузии, не было этноса. Вы знаете, что к 17-му году у нас с вами было около 500 тысяч, не больше. И кроме вот Лагидзе и Чорохов в Грузии ничего не было. Благодаря не только русскому народу, но всему этому многоцветию мы дали возможность грузинскому этносу жить в 21 веке.
Завтраширом холод праханови с прогнози арда и церебода амаши тбилиши дарцмуна булабиариан. Картоли эксперта биаму берум русет сакартолос, рогор цахам типос дашлиз гегма, джеркидев отхмцдаатиан инцлебидан конда. Израиль проханов матхаурет асотхши, если хо ситуацию или анализ на гамондинер, не мир воли информации на гамондинер. Израиль сакартул дашта да допусматься во он додат русев, еще он тусно вели, а та срва само зачу медицин даруца, ще срва миси документы, так сакартул дашлис не суткот матхонит, гаик завна, московши, куда если сам по-другому бенетмит, кершили манис, когда мы зарит. Чем русули миндалобисли, дресац, вард, русули империи, канапира региони, чем матвис, науки дебел, танасарупсебиан, халхат, снобиерибаши, верветевит. Картул русули уртертовиз дадзабуазе, прахановам де прогнози, Владимир Жириновским гаагета. Никаких планов. Это... Я ведь тоже написал книгу в 93-м году. Там, «Последний бросок на юг». Это просто геополитический анализ. Эсуко газет завтра с древандели номерия Кремлис пропагандистеби антикартул статьев сисел пирвел гвердзе вечдавен. Александр Праханови рок из гуйрабис болос синатлес хедавста. Русети сахал кегнувзе лапарекопс. Миссия зритруа русетма, цуэли дидеба дайбрунос. Проханови ром тфилишия дабадебули Московши титмис хваламицис. Тунца эсулац арушлис хелс маси маширом русетис эронули интересебидан гамомдинаре антикартули статьебиц эрос. Московидан Тамар Нуцубидзе саубровда. Танамшомлоба ту изоляция амарчеванис гакетабас Вашингтони Московставазобс кондолизе райсис нахевар саатиани гамуслам маршалис ценчим тлиянат русетис критикас де сакартвелос мхардачерас даэтмо. Мецхамете саукунис азровнеба да русули дедовшина политикаши дгевандели мсоплиостуис миугебелия. Шиертебули штатебис сахамцепом дивани Московизган сакартвелос демократиулат арчеули хелисуфлебис хелшеухеблобас итхос де сакартвелос упирво мхардачерас уцхадебс. Кондолизе райсис мкатши шепасебебис гамудрес сакутар гагизенебас русетис президенти армалавта. Тамар Багашвили განაგრძობს თემას. Თამარ, მედვედევის გარდა კიდევ თუ იყო სხვა განცხადებები მოსკოვში კონდოლიზა რაისის გამოსვლის შემდეგ? ჯერ კიდევ დილით რუსეთის საგარეო უწყების ოფიციალურ ვებგვერდზე დაიდო განცხადება იმის თაობაზე, რომ დიპლომატიური უწყება რუსეთში გაეცნობოდა. დეტალურად კონდოლიზა რაისის გუშინდელ გამოსვლას და ამის შემდეგ გააკეთებდა ოფიციალურ განცხადებას და ეს ოფიციალური განცხადება ზუსტად ერთი საათის წინ გააკეთდა რუსეთის საგარეო საქმეთა სამინისტრო შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანს. ფაქტების დამახინჯებაში ადანაშაულებს მაში, როდესაც ისაუბრებს რუსეთსა და სიტუაციაზე კავკასიაში. თუმცა რუსეთის დიპლომატიური უწყების განცხადებით ეს მოსკოვისთვის მოულოდნელი არ არის, რადგან მათთვის კარგად არის ცნობილი ოფიციალური ვაშინგტონის ანგაჟირებული დამოკიდებულება ოფიციალური თბილისის გაკოტრებული ხელისუფლების მიმართ. რუსეთის საგარეო უწყების ამ ოფიციალურ განცხადებამდე თავის გაღიზიანება კონდოლიზა რაისის გამოსვლასთან დაკავშირებით დღეს თავად რუსეთის პრეზიდენტმაც ვერ დამალა. Открываю сегодня с утра любимый интернет. Интернетчи Дмитрий Медведев с Кондолиза Райсис განცხადება დახვდა. Რუსეთის პრეზიდენტმა საპასუხო განცხადებაზე შუადღემდე იფიქრა. გაღიზიანება დღის 3 საათზეც ეტყობოდა. განსაკუთრებულად ამერიკის სახელმწიფო მდივნის გამოსვლის ის ნაწილი არ მოეწონა, სადაც კონდოლიზა რაისი რუსეთ-ამერიკის ერთობლივ ფინანსურ პროექტებზე საუბრობს. Ჩვენ არავის მივცემთ იმის უფლებას, რომ გავლენა იქონიონ ამერიკელ და რუს ხალხზე. ჩვენ დავეხმარებით რუს მოსამართლეებს, მასწავლებლებს, ექიმებს და სტუდენტებს იმისთვის, რომ ჩამოვიდნენ შეერთებულ შტატებში სასწავლებლად და კვალიფიკაციის ასამაღლებლად. Учителям, врачам, ученым, профсоюзным лидерам, судьям. Последнее для меня вообще просто было чем-то выдающимся. Это что имеется в виду? Они собираются наших судей взять на кормление, что ли? Если дальше так пойдет, они нам скоро президентов уже будут подбирать. Кондолиза Райсис нахевар саатиян гамослаши русец гагизианебистуис кидев беври мизези конда. Шертебули штатебис мтауробис сахели сахамцифом диванма мхардачера сакартвелос кидев ертхел гамоуцхада да русули политика чияпаса. Რუსეთის ლიდერებმა უნდა იცოდნენ, რომ თუ ისინი ისე მოიქცევიან, როგორც დედავშინის დროს იქცევიან ხოლმე ჯარში, მათ საერთაშორისო საზოგადოება აუცილებლად გარიყავს. რუსული პოლიტიკის და რუსული დედავშინის შედარებამ ყველაზე მეტად რუსი პოლიტიკოსები გააღიზიანა. კონდოლიზა რაის მომავალი პენსია უკვე პენსიაში გასულებმა შეახსენეს. Я не знаю, надо ли обращать уже внимание. Ну, надо, наверное, они же еще, так сказать, влияют на ситуацию, хотя уже это уходящая публика. Она же проиграла. Ваш Саакашвили ее подвел. Это же
было дитя Госдепа, они его готовили, готовили, а он взял и напакостил в масштабах всей планеты. Это она отвечает перед Бушем. Собака лает, караван идет. Госпожа Райс, надо собираться на пенсию. Маршал из Пончи, Кондолиза Райс из Гамусла, Америка Шигам Гзауребанде Сакартолос президент Башия Паза. Русеты сам хедро агрессии шемдек, Михаил Саакашума Сакартоло Пируэла Датова. Русеты с агрессии шемдек, а Сакартолос Тайцпо, Срулет Ахали, эпоха Сартешо Суртету Вевши, Шейцвала в Соплюм Триана, Шейцвала Нишнолон Тима, Тамаши Сесеби, да... საქართველოს ის ახლა რომელიც საქართველოს ჩვენი ქვეყნის რომელიც აქვს ძალიან დიდი ხარჯა ხარდაჭერა თავისუფალი სამყაროს ცივილიზებული მსოფლიოსი საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩავკიდოთ ხელი ჩვენს მეგობრებს ჩვენს მოკავშირეებს ევროპას ამერიკას ნახევარ საათიანი გამოსვლის დიდი ნაწილი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა რუსეთის კრიტიკას დაუთმო. კონდოლიზა რაისი ფაქტებით ამტკიცებს, რომ ომი საქართველოს წინააღმდეგ რუსეთმა დაიწყო. Რუსეთმა ყველა წინაპირობა შექმნა იმისთვის, რომ დაეწყო ომი თავის დამოუკიდებელი მეზობლის წინააღმდეგ. ამისთვის მან ბევრი წინასწარი სამუშაო გასწია, სეპარატისტული რეგიონების პასპორტიზაციის და მათი ჯარების წვრთნის ჩათვლით. 7 აგვისტოს რუსეთმა დაარღვია ყველა ვალდებულება და დაიწყო ქართული სოფლების დაბომბვა. საქართველომ მხოლოდ ამის შემდეგ წამოიწყო საპასუხო შეტევა. სამწუხაროდ რამდენიმე რუსი სამშვიდობო დაიღუპა, მაგრამ შემდეგ რუსეთმა აშკარად დაარღვია საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა და სუვერენიტეტი. გადალახა საერთაშორისოდ აღიარებული საზღვრები. Ათასობით უდანაშაულო მოქალაქე გააძევა საკუთარი სახლებიდან, რუსეთმა დაიწყო სამხედრო ოპერაცია, შეიჭრა საკმაოდ ღრმად საქართველოს ტერიტორიაზე და დაარღვია ცეცხლის შეტყვეტის შესახებ ხელშეკრულება. რუსეთის ქცევა გვიჩვენებს, რომ ის სულ უფრო და უფრო ძალადობრივ გზებს მიმართავს და აგრესიულად იქცევა საგარეო პოლიტიკაში. საქართველოს შეტევამ გამოააშკარავა ის კურსი, რომელიც აღებული აქვს რუსეთის მთავრობას და ამან მიგვიყვანა ანა კრიტიკულ მომენტამდე რუსეთსა და დანარჩენ მსოფლიოს შორის. მთელი დღის განმავლობაში კონდოლიზა რაისის გამოსვლა პოლიტიკურ წრეებში განხილვის მთავარი თემა იყო. აქცენტებს საქართველოს მხარდაჭერაზე და რუსეთთან ცივი ომის საფრთხეზე ექსპერტებიც აფასებდნენ. შეტევამ საქართველოზე დაამტკიცა ის, რაც უკვე ვიცოდით, რომ რუსეთი გამოიყენებს თავის სამხედრო უპირატესობას, რათა დასაჯოს პატარა მეზობლები, მაგრამ საქართველო გადარჩა. მისი ეკონომიკა აშენდება, დამოუკიდებლობა დაცული იქნება, აღდგება სამხედრო ძალები და ტერიტორიული მთლიანობა. რუსეთის შეჭრამ საქართველოში ვერ მიაღწია და ვერც ვერასოდეს მიაღწევს სტრატეგიულ გამარჯვებას. რუსეთი არ არის საბჭოთა კავშირი. დღევანდელი მისი ლიდერების მასშტაბებიც არ არის ის, რაც ეს საბჭოთა კავშირის დროს იყო. ამის საფუძველი აღარ არსებობს. გამქრალია. რუსეთის ლიდერები ტრაგიკულ არჩევანს აკეთებენ და ყველაზე დიდ ზიანს საკუთარ თავს აყენებენ. რისკავენ საკუთარი ქვეყნის მომავლით. სახელმწიფო მდივანმა სრულიად ღიად გამოაცხადა, რომ ეს იყო წინასწარმა მზადებული სამხედრო აგრესია საქართველოს წინააღმდეგ და მან პირველად ღია ტექსტით ჩემ მეხსიერებაში რუსეთის მოახდინა რუსეთის კვალიფიკაცია როგორც ქვეყნის, რომელიც არის ავტორიტარული ქვეყნის შიგნით და აგრესიული ქვეყნის გარეთ. ვფიქრობ, ეს ძალიან სუსტი კვალიფიკაციაა, მაგრამ ერთია, როდესაც ამ კვალიფიკაციას აკეთებენ რუსეთის უშუალო მეზობლები და ის სახელმწიფოები, ვისაც რუსეთს უშუალო გავლენა აქვს და მეორეა, როდესაც ამ კვალიფიკაციას უკვე საჯაროდ აკეთებს ამერიკის სახელმწიფო მდივანი. კონდოლიზა რაისმა დაუსვა, შეიძლება ითქვათ, აი უკანასკნელი წერტილი აი ამ საკრამენტულ კითხვას, ესე იგი, ვინ იყო ომის ინიციატორი? ინიციატორი ვინ იყო? მან პირდაპირ განაცხადა, რომ ომის ინიციატორი იყო რუსეთი. შეერთებულმა შტატებმა რუსეთს საერთაშორისო იზოლაციის საფრთხეში აღწერა. საბჭოთა კავშირის სამართალმემკვიდრეს შეერთებული შტატები პირობების შესრულებას და მეზობელი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის პატივისცემას ურჩევს. შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის შემდეგ მოსკოვის აგრესიაზე კომენტარი გააკეთა ასევე შეერთებული შტატების თავდაცვის მდივანმა რობერტ გეიცი ესწრება ჩრდილოატლანტიკური ალიანსის თავდაცვის მინისტრების არაოფიციალურ შეკრებას ლონდონში და სწორედ ლონდონში ისაუბრა მან იმის თაობაზე, რომ ნატოში გაწევრიანების შემთხვევაში საქართველოზე ნატოში გაწევრიანების შემდეგ კვლავაც მოხდება რუსეთის მხრიდან საქართველოზე თავდასხმა, მაშინ ის ადეკვატურ და სამხედრო პასუხს მიაღწევს.
მიიღებს ვაშინგტონის მხრიდან. Роберт Гейтсის გარდა საქართველოს ნატოში გაწევრიანებაზე ასევე BBC-სთან ინტერვიუში ისაუბრა უკვე ნატოს გენერალურმა მდივანმა იაპდე ჰოფსხეფერმა. Მან განაცხადა, რომ რუსეთის ხელისუფლება სასტიკად მოექცა საქართველოს და კიდევ ერთხელ გამოუცხადა მხარდაჭერა მან ოფიციალურ თბილისს და აღნიშნა, რომ საქართველო აუცილებლად გახდება ნატოს სრულუფლებიანი წევრი. Я думаю, что этого недостаточно, потому что присутствие большого числа российских войск в Южной Осетии и Абхазии, а также признание – это большая проблема. Я полагаю, что Россия приветствует направление наблюдателей ЕС, Грузия тоже это поддерживает. Но еще остается многое сделать, но я, выступая со своими призывами к политическому решению, не могу говорить о том, что буду играть заметную политическую роль. Европейский Союз этим занят, и я надеюсь, он сможет сыграть такую же роль. Надеюсь, что и Россия сможет. Мы сейчас находимся в очень серьезной ситуации. То, что случилось в августе, речь об изменении границ, о принципе суверенитета и территориальной целостности страны, то есть Грузии, вернее, о том, что его не придерживались, это очень серьезно. Я говорю это, но также и утверждаю, это не значит, что мы не должны искать политическое решение. Საქართველოს გაწევრიანებას ჩრდილოატლანტიკურ ალიანსში სხვა ბევრ თემასთან ერთად გუშინდელ გამოსვლაში შეეხო ასევე შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი კონდოლიზა რაისი. თბილისში ამბობენ, რომ კონდოლიზა რაისის გუშინდელი განცხადებები მოსკოვს კიდევ დიდი ხნის განმავლობაში ემახსოვრება. თამარ ბაღაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მადლობა თამარ. Британეთის მზადარი საქართველოს ფინანსური და ეკონომიკური დახმარება აღმოუჩინოს. ეს განცხადება დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ლონდონში ლადო გურგენიძესთან შეხვედრის დროს გააკეთა. გორდონ ბრაუნმა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ მხარს უჭერს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ქვეყანას ომით დაზარალებული ინფრასტრუქტურის აღდგენაში დაეხმარება. მხარს უჭერთ საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას. ჩვენ აუცილებლად გაუწევთ საქართველოს ფინანსურ და ეკონომიკურ დახმარებას და სხვა ქვეყნებსაც ვთხოვთ ასე მოიხსნენ. რამდენიმე დღეში დონორთა შეხვედრა გაიმართება და ევროპელ პარტნიორებთან ერთად ვმუშაობთ, რომ სარეკონსტრუქციო სამუშაოებისთვის და ჰუმანიტარული დახმარებისთვის საქართველომ საკმარისი მხარდაჭერა მიიღოს. დღევანდელ შეხვედრაზე განვიხილეთ რამდენიმე საკითხი, მათ შორის მჭიდრო ეკონომიკურ თანამშრომლობაზეც ვისაუბრეთ. მოსაფიქრებლად, დროს მოსკოვს ეუთოთ საძლევს ჩაშლილი მოლაპარაკებები ვენაში ეუთოს. დამკვირვებლები საქართველოში ჩამოსვლა ჯერ შეუთანხმებელია რუსეთი მონიტორინგის ჯგუფის წევრების აფხაზეთისა და ცხინვალის ტერიტორიაზე შეშვების წინააღმდეგია. თუმცა სარკოზის გეგმის მიხედვით ევროპელი დამკვირვებლები ოკუპირებულ ტერიტორიაზე 1 ოქტომბრამდე უნდა განლაგდნენ. დღეს მოსკოვმა ეუთოს ის ფინანსები შეახსენა, რომელსაც რუსეთი საერთაშორისო ორგანიზაციას უხდის. ვაკო ავალიანი საუბრობს პირდაპირ ეთერში. ვაკო, ჩამოვლენ თუ არა დამკვირვებლების სრული შემადგენლობით იმ შემთხვევაში, თუ რუსეთთან შეთანხმება მოხერხდა. ეს საკითხი კიდია ჰაერში, ასე ვთქვათ, თუმცა რუსეთზე გაძლიერდებას ეწოლა და რუსეთი იძულებული იქნება შეასრულოს სარკოზი მედვედევის შეთანხმება და ეს დამკვირვებლებით ჩამოვიდნენ საქართველოში. თუმცა არსებობს კიდევ მეორე შეთანხმება, ამ შეთანხმების თანახმად საქართველოში უნდა ჩამოვიდნენ ასევე ეუთოსგან განსხვავებით ევროკავშირის დამკვირვებლები, მათი რაოდენობაც განსაზღვრულია და ისინი უნდა განლაგდნენ სწორედ კონკრეტულ რეგიონთან ახლოს და კონკრეტულ რეგიონებში. თუმცა რუსეთის ფედერაცია არც ევროკავშირის და არც ეუთოს დამკვირვებლების შესვლას ჯერჯერობით სამხრეთ ოსეთში და აფხაზეთში აჩქარებს. ეუთოს დამკვირვებლები საქართველოში ჩამოსვლა გაურკვეველი დროით გადაიდო. ვენაში კონსულტაციები უშედეგოდ დასრულდა. რუსეთის სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის მონიტორინგს არ თანხდება. მოსკოვი ეუთოს სამხედრო დამკვირვებლების განთავსებას მხოლოდ ეგრეთ წოდებულ ბუფერულ ზონებში ემხრობა. სწორედ ამიტომ ეუთოს მოქმედმა თავმჯდომარემ ფინეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა მოლაპარაკებები შეაჩერა და მოსკოვს მოსაფიქრებელი ვადა მისცა. საქართველოს და მოსკოვების ჩვენება აღმოჩნდა ხალხთა და ქურთა. ხალხთა და ქურთას მეტი ვერაფერი ვერ მიიღეს, მაგრამ თავზე დაემხოთ მსოფლიოს და ბირჟაც. და ამ რეალობებში ხა ისინი ცდილობენ მაქსიმალური კაპიტალიზაცია გააკეთონ თავიანთი სამხედრო ეგრეთ წოდებული წარმატებისა და იგონებენ, ესე იგი, ეუთოს მისიის დაბლოკვას, იქაც ჯარების განთავსებას. ეუთოს მონიტორების არ შეშვება ნიშნავს, რომ რუსეთს კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, მერამდენეთ უკვე გაცხადებული აქვს, რომ მას არ მიაჩნია საჭიროდ კონფლიქტების დარეგულირება ცივილიზებული მეთოდებით. 8 სექტემბერს პრეზიდენტების მიერ მიღწეული შეთანხმების თანახმად ოკუპირებულ ზონებში რუსი სამშვიდობოები ეუთოს სამხედრო დამკვირვებლებმა 1 ოქტომბრამდე უნდა ჩაანაცვლონ. საუბარია სუმცირე 200 სამხედროზე, რომელთა ნაწილი უკვე იმყოფება საქართველოში, თუმცა მათ სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის ტერიტორიაზე არავინ უშვებს. ცხინვალში რუსებმა ეუთოს ეთნიკურ უმცირესობათა უმაღლესი კომისარიც არ შეუშვეს. ეუთოს მონიტორების სამხრეთ ოსეთსა და აფხაზეთში არ შეშვების საკითხზე მოლაპარაკებები ვენაში უნდა გაგრძელდეს. ამ თემაზე კონსულტაციები რუსეთისა და საქართველოს დედაქალაქებში შედგება.
მეთავად მქონდა გუშინ სურვილი შევსულიყავი ცხინვალში, თუმცა მცდელობის მიუხედავად ეს ვერ შევძელი. ამის უფლება არ მომცეს. საგანგაშოა, რომ ქართველები საკუთარ სახლებში დაბრუნებას ვერ ახერხებენ. ჩვენ ამაზე უნდა ვიმუშაოთ და მოახერხოთ შეხვედრა ცხინვალის დეფაქტო ლიდერებთან. Русети сагарео сакупита саминистро еутоши чавартмул молапаракебებს თბილისსა და დასავლელ მოკავშირეებს აბრალებს. მოსკოვის სეპარატისტების პოზიციასაც იმეორებს და დამკვირვებლების განლაგებას მხოლოდ არაღიარებული რესპუბლიკების საზღვრებთან ახლოს ითხოვს. Რუსი დეპუტატები ეუთოს იმასაც ახსენებენ, რომ ამ ორგანიზაციის საწერო სახით საკმაოდ სოლიდურ თანხას სწორედ რუსეთის ფედერაცია უხდის. Российская Федерация, как один из спонсоров ОБСЕ, один из самых крупных спонсоров ОБСЕ и один из учредителей этой организации, но тоже должна повнимательнее посмотреть, что там вообще творится от ее имени. Потому как запутывать этот конфликт, мне кажется, не стоит. Надо его распутывать сегодня. Должны размещаться в районах, прилегающих к Южной Осетии. Такая же формула фигурирует в решении постсовета ОБСЕ от 19 августа. Применительно к первым 20 новым военным наблюдателям в составе этой миссии, которые уже приступили к работе там на месте. Ამის შესახებ გადაწყვეტილება ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრებმა უკვე მიიღეს. პარალელურად მოსკოვი გაეროს მანდატის გადახედვასაც ითხოვს აფხაზეთში და სოხუმში ორგანიზაციის ოფისის დაკეტვას ან სახელის გადარქმევას მოითხოვს. Первый сектор, соответственно, Еврокавшии сидели в Желден, да и до твора санкции в Русе, в Самарке, Гарац Парал, мы сидим, да, вот это стоит, да, еще так много шесть рулей вас. А ну, тут и первый октябрь, да, Русская Федерация, Украина, да, их там, да, сайт, что там, куда вас, Арше, Ушев, сам, кто сидит, да, обходит территорию этой машины, Русская Гаймартева, у кого хутмет октябрь, с Еврокавшии, с Мориги, саммити, машина, да, и скажем, у кого Желден, санкции, да, санкции, вики, Русская Царунда. Чешили малопараки, без деталей, взяла Куавалиани, Саубров, да, пирда, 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 დღეს ანტიკრიზისული საბჭოს პირველი სხდომა გაიმართა, ჯერ კიდევ სხდომის დაწყებამდე ერთმანეთს საპარლამენტო ოპოზიციის წარმომადგენლები დაუპირისპირდნენ. ბაღათურია და დავით აიას საარჩევნო კოდექს სისტემაზე ვერ შეთანხმდნენ. სამაგიეროდ საბჭო ერთსულოვანი იყო მთავარ საკითხზე. სამართალ დამცველები შრომის პროცედურებს იწყებენ მალე კოკუიც და ბაღავს საერთაშორისო დებნილებად გამოაცხადებენ. შეგიძლია მისი კომენტარი, რომ ეს შრომის თავისი ინტერესები იკონოს Оппозиционер коллега Стан Сакмес Джонди Багатурия антикризисули сапчо схдомис дацгебис цинарчевда. Картули дасис лидерма ყველასთვის მოულოდნელად პატე დავითაიას მოძრაობის წარმომადგენლის საარჩევნო ადმინისტრაციაში შეყვანა გააპროტესტა. Усамართლოდ ჩამოართვეს კომისიის წევრის ყოლის უფლება კონსტანტინე გასახურდიას და ეს უფლება მისცეს პატა დავითაიას. მე ვფიქრობ, რომ ხელისუფლების მიმართ ლოიალური თუ რადიკალური დამოკიდებულების მიხედვით არ უნდა ხდებოდეს საარჩევნო კომისიაში წევრების წარდგინება. ბატონ ჯონდი ეტყობა ვერ ერთობა კანონმდებლობაში და ამას არაფათა დავითაია არ წყვეტავს, ამას წყვეტავს საქართველოს კანონმდებლობა და საქართველოს კანონში მიღებული იყო, სადაც ნათქვამი იყო, რომ საარჩევნო კომისიაში ადგილების მინიჭება ხდება რიგითობის მიხედვით და რიგითობა მქონდა მე და მომენჩა მე. Начало. Он смотрел радикальным образом, а он პარლამენტის თავმჯდომარის მისაღებში დაწყებული კამათი დავით ბაქრაძის კაბინეტშიც გაგრძელდა. თუმცა ანტიკრიზისულ საბჭოზე დეპუტატების დავა დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხის განხილვამ დაჩრდილა. კოკოიტისა და ბაღავშის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნის დაწყების შესახებ პარლამენტარები ინფორმაციას გენპროკურორის მოვალეობის შემსრულებლის გიორგი ლაცაბიძისა და იუსტიციის მინისტრის ნიკე გვარამიასგან ისმენდნენ. სეპარატისტი ლიდერები სულ მალე ინტერპოლის ძებნილები გახდებიან. გამოძიება ამ საკითხზე მიმდინარეობს ფაქტებთან დაკავშირებით, მათ შორის ბუნებრივია, რომ იკვეთება ბაგავშის და კოკოიტის ფიგურაც თავისთავად ცხადია. მტკიცებულებები, რომლებიც ამ ეტაპზე გვაქვს, კიდევ გრძელდება მტკიცებულებების მოპოვება, გვაძლევს ძალიან მაღალი ვარაუდის შესაძლებლობას, რომ ამ პირებთან დაკავშირებით ეს პირები იქნება ემბრალდებული სახით სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული. თემა, რომელზეც დღეს ჩვენ ვიმსჯელეთ, არის სასწრაფო და არის მნიშვნელოვანი, ვინაიდან ის უკავშირდება სეპარატისტებს ეს ლიდერების კრიმინალიზაციას და რუსეთის მხრიდან და სეპარატისტების მხრიდან ჩადენილი ეთნიკური წმენდის აღიარება. ანტიკრიზისულ საბჭოზე დღესვე საორგანიზაციო საკითხები განიხილეს. საბჭოს შიგნით კი რამდენიმე გაერთიანება შეიქმნება, რომლებიც რუსული ოკუპაციის დროს დაზარალებულთა პრობლემებზე იმუშავებენ. ჯგუფის საერთო ხელმძღვანელი კი გია თორთვაძე იქნება.
Ravandel Shekhodras, Arasa Parliament, opoziciji dan hold EDP-s lideri estreboda. Pachuki Kardava antikrizisul sabchastan aktivur tanamshomlobas apireps. Jgupis Morigis khdoma movoal kviras gaimarteba. Ачарастики урубедура бизона, швиди сопелигары сам карос моцкотили, как зебида хидебия гарар себобс. Тертмет и сахле хелоча ушим тлияна дангре улек и девор муддати дазияне були. Стики арцуэрт свара йоне бигада уча. Сулачара шиата земет и сахле адат борили. Там тенис ас мувардил мамецкан махути адамия ним схор плакеран от хиерти уджах стевре бирне. Отхмутитель Ильяс Чавлеишвили стихиас умнебели гадаурча. Хами сам Саадзе Хелочаурис районе сопел Масаураши Чамут Олилма Мецарма, миси швили рдзали да ориентирет Олвани Швили-Швили им сварбла. Цхел-цхелик уже не буду гадарчина, все излива сварбам. Арцкза, арчуки, арцман Канада, тили зекпса атанде се визуалит. Машуле мамит из массис кошмо олили чудметит лис магда чауле и шулис гадарчена муахархес. Когуна батуми спирал клиникур саавадам копуши гадай хуанес. Манджер арицис ром шобле бида дадзма дай губа. Магда чауле и шулис ситут лис сапртхиаре мукреба. Бедзина, чаму варда кедле битлад. Тайм тула и сутахеби. Таму укеви шикли. Схорблий арис сопел чарналшит. Ормуз дохутит лишь джумбершан, тогда сакутар сахшимит из массам чайтана. Машулебма мисит схедрис амуквана шетлес. Мецкари хело чаурис районе сопел чалташи, агараши да эргешит чамуцва. Дангреулият самет и хиди. Дазияне були да датаборилия сахлеби. Асеве центраурим магистрали. Диди завалия, мекане були да ахту, самес таги хмолеба имен, фауруба, хелешмолеба. Когда шагавате бикреба, мадлобили бикреба, твора да равица. Чего не хотят сахсами, давайте верга вцеп, та верга вакетеп. У сахукарот дарчен лепс хали суплеба кола сахис дахмаре басаг маучанс. Амиши сакаб Михаил Саакашума тбилиси саэрташорису аэропорчи Нью-Йоркши гамгзавребам деганец хада. Давид Кантар Кулебру Камохот, Кулира Такуэла, Усакару Дарчену Джахма, Мигос Сахли, Кулера Скуэла Периагуткес, Давид Марот Пина Сурат, Дазара Лебулепс, Амоучинот, Шеса Зодахмареба, Имисат Стром, Чуэн Шеутлот, Австрики Шедегепс Гадалопа. Телеграмис Манзилза дамет олсоплевши ситуация с Аджарис автономиис метаурия цнобода. Трис Болос, шекнил витаре бастандаков ширабит, Леван Варшаломидзе мтавроби сагангебос ходома муицуя. Дазара лебули оджахебис харчевс, клиент Аджарис мтавроба анес гаурепс. Конгратулат, ту виса упрепс, царали шесахеб, тангреулия, тертмети сахли, мачурис дазияне булия, ормуздоури сахли, отхасамде сахли датборилия. Аналогичная ситуация Калак Батумши, садат циритадат дазияне булия центральный магистральзе, центральный хиди, асеве датворилия хутасамде сахли. Кушин Батумши мтели гамис ганмалобаши цуимда. Верхелхтебуда транспортис гада адгилеба. Аджарис мосахлеобас асети цлиери цуима регионши арахсурс. Аварийный дашуба Тбилисис аэропорта да принцесс Анотсда 4 цина шасси даекац асафрен биликтан шехебисас твитпринавидан сацвавит даигвара рац реалурат имис сабтхе иго ром афеткеба мохтарико инцидентс уко самархалдамцолеби идзиебен тумца уко цнобилия ро Батуми Тбилисис рейс ert-erti пилоти насом мдгомареобаши мартавда. Отстаивается отсюда, отстаивается отсюда, Тбилиси саэрташорис в аэропорте Антонов, отстаивается аварийный дашуба. Порция экипажа срамде немец Эврико, матчорис бортгам цилебели ромел мац аварийный дашуба срос пехи моитеха. Истаавад гопоши гада Иванес. Твитвинавис качеребис танаве, эс шаси рошей кеца, твитвинави гахухта, рагац манзилзе гахухта, да мере качерда. Инцидент из Ганскобул версия скобья авиакомпании Евролайнши, ромлепсац эс твитвинави екутнода. Твитвинави шеехо, сетка твилебит, ро дауша цвилит и натлепс, андрус эс твилеби шеекец.
Санам сестрапе гонда твитвина, сомалец метал, ну, штурвали, мостри, да, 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 Ромлис, это данишнего боевого, Сахайра Хомальдевис, эвакуация. Говорим, куши, араконат, аравитари, арт-техника, арт-халхи. Рамис 00 сеаца да 87-ზე ან 24 საფრენი ბილიკიდან გაიყვანეს. მთელი ამ პერიოდის მანძილზე აეროპორტი არ მუშაობდა. მივიღეთ უსაფრთხოების დამატებითი ზომები. ერთ საათში თვითმფრინავი სადგომზე გადავიყვანეთ. ამ დროის განმავლობაში არც ერთი რეისი დაგეგმილი არ ყოფილა. შესაბამისად არც გადადებულა. დღის მეორე ნახევარში საგანგებო ბრიფინგი გამართა ერთიანი სატრანსპორტო ადმინისტრაციის უფროსმა, სადაც გაირკვა, რომ ანტონოვ 24-ის ეკიპაჟის ერთ-ერთი წევრი არაფხიზელ მდგომარეობაში იყო. Იკვეთება ორი მიმართულება ინციდენტისა, ერთი არის საჰაერო ხომალდის ტექნიკური დაზიანება, მეორე საჰაერო ხომალდის ეკიპაჟის არასწორი მოქმედება. Мухтарзе сисхли самартлис сакме укве агизра. Ар арис гаморицхули гамоджебис дасрулебицас авиакомпания Евролайнс лицензия чамуартван. Колоба душетчи изебнеба 32 წლის ახალგაზრდა რომელიც დედის კოლობაში ეჭვიდანელი. Фин შეესწრა ვინც ნახა და გავიგეთ მე რომ ხელი მოკლულიაო და მომდი არ ვიცოდი.